ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი, უკვე 11-12 უკანონო ტყვეობაში ხავს საოკუპაციო რეჟიმს, შეიძლება ეს შეფასებაც მიეცეს, ჩვენ არაერთი განცხადება ვნახეთ ხელისუფლების მხრიდან, იმასთან დაკავშირებით, რომ აი დღეს გათავისუფლდება 2-3 დღეში და ასე შემდეგ. რა ეტაპზეა ახლა პროცესი? ბრიფინგი ვნახეთ დღეს ექიმის ოჯახის, ირინა გაფრინდაშვილი, ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი შემოგვიერთდება და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე. გესმით ჩვენი ირინა. მოგესალმებით ირინა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში ჩვენ ვისაუბრეთ დაახლოებით 10 დღის წინ ხო ამ საკითხზე და მაშინ არსებობდა რაღაცა მოლოდინები რომ იქ ჟენევის ფორმატი, იქ კაბაშიძე კარასინი, მათ შორის დაპირება ვნახეთ ჩვენ რეინტეგრაციის მინისტრისგან, ხო, რომ ქეთევან ციხელაშვილისგან უბრალოდ თითქმის აი ყველა მაღალი რანგის პოლიტიკოსმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და ისინი რაღაცა იმედს გამოთქვამდნენ, რომ მალე მოხდებოდა ექიმის გათავისუფლება, თუ დღეს პრეზიდენტის განცხადებაც მოისმინეთ, ის მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას, ორგანიზაციებს, რომ ჩაერთონ და რაღაც ეს პრობლემა რომ მოგვარდეს. უპირველესად მე მინდა გკითხოთ, თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორ არის ბატონი ვაჟა, მის ჯართველობის მდგომარეობის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმაზე, რა კითხოთ უკვე დაგისვით. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის. ჩვენ ინფორმაცია ბოლო რაც გვაქვს არის 28 ნოემბრის, როდესაც წითელმა ჯვარმაში მოახერხა შევიდა და ფიზიკურად ნახა ცხინვალის ციხეში მამა. მათი გადმოცემით ნორმალურად არის ფიზიკური და ჯანმრთელობის მხრივ ნორმალური მდგომარეობა. მას შემდეგ უშუალო კონტაქტი ამ წითელი ჯვრის მეშვეობით აღარ ქონია. ერთადერთი აქტიურდება ცხელი ხაზი და მათი მონაცემებითაც ფიზიკურად ნორმალური მდგომარეობა აქვს. თქვენ დღეს ბრიფინგი გააკეთეთ, რომელზეც საუბრობდით იმაზე, რომ ხელისუფლება უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები, წინააღმდეგ შემთხვევაში გექნევათ პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ. რას აკეთებენ და რას არაკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები და შეუძლიათ რომ გააკეთონ ამ ვითარებაში, რო გითხრათ? ანუ ჩვენი მთავარი მოთხოვნაა, რომ ყველა ბერკეტი გამოიყენონ მაქსიმალურად და დააჩქარონ ეს პროცესები, ვინაიდან როგორც დღეს უკვე აღნიშნეთ ბრიფინგზეც, პირველი დღიდან, დაკავების პირველი დღიდან გვესმის სულ ეს 2-3 დღე. და დღეს უკვე ერთი თვეა, რაც мама ცხინვალის რეჟიმის მიერ ტყვეობაში იმყოფება და რეალურ შედეგს ვერ ხედავთ. სწორედ ამიტომ გვინდოდა ხაზი გაგვესვა, რომ თუ არის შესაძლებელი კიდევ დამატებით ნებისმიერი ბერკეტის ჩართვა, რომ ეს გამოიყენოს ხელისუფლებამ. ჩვენ იმასაც აღვნიშნავთ, რომ პირველი დღიდან ყველა აქტიურად არის ჩართული. სამწუხაროდ ჩვენ რო ვიცოდეთ, რისი გაკეთება შეიძლება, რომ ვაჟა გამოვიდეს და გათავისუფლდეს, რა თქმა უნდა, ამასაც ვიტყოდით. ანუ ეს უფრო სახელმწიფოს პრეროგატივაა, ასე რომ ვთქვათ. და თავარია ჩვენ ახლა მოლოდინი რაც გვაქვს არის ის, რომ ხვალი წება ჟენევის მოლაპარაკების ფორმატის მორიგი რაუნდი ჟენევაში და იქ რომ აქტიურად დაისვას ეს საკითხი და მოითხოვონ ვაჟას უპირობო და სწრაფი გათავისუფლება. ირინა, დღეს აი პრეზიდენტის განცხადება ჩვენ ვახსენეთ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც განცხადებები კეთდება, იმედს გამოთქვამენ, აი რაღაცა შედეგი მაინც ჯერ ვერ დადგა, ხო, ერთი თვე გავიდა. პრეზიდენტის დღევანდელი განცხადებაც რაღაც აი ეს ამ უიმედობას ხომ არ ამძაფრებს, რომ რაღაც სახელმწიფოს, აი ჩვენ სახელმწიფოს რაღაც თავის დონეზე არ შეუძლია ამ პრობლემის მოგვარება და ისინი ელოდებიან კიდე რაღაც დამატებით სიგნალს, ნიშანს და ასე შემდეგ. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს, ანუ თუნდაც სახელმწიფოს კონტექსტში და ნუ დანარჩენი არ მოლოდინებზე ჟენევის ფორმატზე უკვე პრინციპში თქვით უკვე. მაქსიმალურად უნდა მოხდეს ზეწოლა საერთაშორისო დონეზე. ჩვენი აზრით ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს მისი სწრაფი გათავისუფლება. იმ ადამიანების, ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებენ არ იღებენ, ისინი უნდა შევაწუხოთ მაქსიმალურად და დავაჩქაროთ. და კიდე ერთი ამბავი, ჩვენ ხედავდით მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც ვაჟა გაფრინდაშვილი არის უკანონო ტყვეობაში საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, ჩვენ ხედავდით უამრავი ადამიანის სოლიდარობას ბატონი ვაჟასადმი, განსაკუთრებით მისი კოლეგების აქციები მახსენდება. თუ აქვს რაიმე გავლენა ამ სამოქალაქო აქტივიზმის პროცესზე, თუ პროცესზე არა, თავად ოჯახის მდგომარეობაზე თუ აქვს გავლენა იმ თანაგზნობას და მხარდაჭერას, რასაც
ავლენენ ბატონი ვაჟას კოლეგები და არა მარტო. ჩვენი აზრით უშუალო ზეგავლენა გათავისუფლების პროცესზე შეიძლება არ ქონდეს ამას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარდაჭერა და სოლიდარობა, რასაც ყველა საერთაშორისო მასშტაბით ადგილობრივადაც ჩვენი მეგობრები, ახლობლები, სრულიად უცნობი ადამიანები გამოხატავენ. რა თქმა უნდა, გავლენა აქვს იმ მხრივ, რომ ეს გასცდა საქართველოს ფარგლებს და უკვე საერთაშორისო მასშტაბით შეგვილია ვახსენოთ, თუ რა პრობლემები გვაქვს ჩვენ საქართველოში, რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ და რამდენად არის საჭირო ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, თუნდაც იმისთვის, რომ სწრაფად მოგვარდეს ეს მდგომარეობა, სწრაფად გამოუშვან ვაჟა და სამომავლოდ ვთქვათ მსგავსი ფაქტები ამ. ირინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებას გისურვებთ თქვენ და რა თქმა უნდა გისურვებთ, რომ უსურვებთ ქვეყანას, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი მალე იყოს უკვე გათავისუფლებული და გარეთ. ეს ჩვენი მხარდაჭერა ბატონ ვაჟას და დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ ვეცდებით, რომ პერიოდულად შეგეხმიანოთ ხოლმე მოვლენების განვითარების შესახებ. ირინა გაფრინდაშვილი, ვაჟა გაფრინდაშვილის შვილი, იყო ჩვენი Skype სტუმარი.